assicurata. Ასე მოგესალმებით 13 საათის ეს სრულდა და პირდაპირ ეთერში ვიწყებთ საუბრობას საზოგადოებრივ აუცილებლობაზე. ერთი საათის განმავლობაში არაჩვეულებრივი ანიტა თქვენი მონა მორჩილი გიორგი დაუწყებით დიჩეს ჩვენებას ტრადიციულად ვისაუბრებთ აქტუალურ თემებზე საინტერესო სტუმრებთან ერთად. მოგესალმებით, დღევანდელი ჩვენი გადაცემის ლაიტმოტივი იქნება ის თემა, რომელიც ყველაზე ყურადღებით აქტუალურია ახლა მსოფლიოში, ვიწისურა თურქეთსა და სირიაში. გაგაცნობთ უახლოეს ინფორმაციას. სხვათა რაოდენობა 21000-ზე მეტია და სამწუხაროდ თვითიდღემ ცდება ნანგრევებში სხვადასხვა ადამიანების პოვნის ალბათობა. შევახსენებთ, რომ პირველი მიწისძვრა 7.8 მაგნიტუდის სიმძლავრით მოხდა ორშაბათს ღამით თურქეთის სამხრეთ-აღმოსავლეთში გაზიანთებთან, რამდენიმე საათის შემდეგ ამას მოყვა ახალი 7.5 მაგნიტუდის მიწისძვრა. რატომ იყო ეს ასეთი დამანგრეველი თურქეთისთვის და სირიისთვის? სირიის შემთხვევაში სტიქიის შედეგებს ამძიმებს მრავალწლიანი სამოქალაქო ომი, რის შედეგადაც დანგრეულ შენობათა უმეტესობა უკვე შელახული და ამორტიზებული იყო და ბუნებრივი ამ ძლავორ მაგნიტესკას ვერ გაუძლო. ასევე სირიელი ბევრი უტოლვილი ცხოვრობს სამხრეთ თურქეთში, მათი თავშესაფარი ნაჩქარებად სახელდაღელოდ აღმართული სახლებია და ბუნებრივია ვერც ამ შენობებმა გაუძლეს ორმა კუნძულავრეს მიწისძვრას. ომის შედეგად გამოწვეული ეკონომიკური კოლაფსის გამო ბევრი სირიის მოქალაქე შიმშილობს. ბოლო დღეების განმავლობაში ქვეყანაში ქოლერის პანდემია მძვინვარებს, ფაქტობრივად საავადმყოფოების უმეტესობა არასრულფასოვნად ფუნქციონირებს და ადამიანებს დახმარებას ვერ უწევს. საერთაშორისო სამშვიდობო კომიტეტის მონაცემებით სირიაში ომამდელი სამედიცინო დაწესებულებების დაახლოებით მხოლოდ 4.5% ფუნქციონირებს. მიწისძვრის შემდგომ ბუნებრივია უამრავი ადამიანია დასავებული და მათთვის დახმარების გაწევაც ქვეყნის არასრულფასოვან ჯანდაცვის სისტემას ფაქტობრივად არ შეუძლია. რაც შეეხება თურქეთს, დაზარალებულ რაიონებში ბევრი ადანაშაულებს თურქეთის კატასტროფებისა და საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურს უყურადღებობასა და გულგრილობაში, მით უმეტეს იმის ფონზე, როცა თურქეთში 1999 წელსაც მოხდა მძლავრი მიწისძვრა, რასაც 17000 ადამიანი ემსხვერპლა, ამის შემდგომ კატასტროფების პრევენციის და სასწრაფო დახმარების სერვისების გაუმჯობესებისთვის გამოიყო თითქმის 5 მილიარდი დოლარი. თუმცა ხელისუფლება საჯაროდ არ განუმარტავს სადმიდის ფული და თურქეთის ოპოზიციური ძალების თქმით ქვეყანა აბსოლუტურად არ იყო მზად სტიქიისთვის, რის შედეგადაც ძალიან ზანტად განხორციელდა სამაშველო საქმიანობები. ამასთან დაკავშირებით თურქეთის პრეზიდენტმა ერდოღანმა განაცხადა, რომ ამ მასშტაბის კატასტროფის გაწყობა ფაქტობრივად შეუძლებელია და პროვოკატორები უწოდა მათ, ვინც მთავრობას აკრიტიკებს არასაკმარისად სწრაფი და არასაკმარისად ოპერატიული რეაგირების გამო. თურქეთის საქართველოს ელჩმა გიორგი ჯანჯღავამ განაცხადა, რომ მიწისძვრის შემდგომ საქართველოს იმ ყველა დაკარგულ მოქალაქეს მიაკვლიეს ვიზის ინფორმაცია ჰქონდათ. ბოლო ინფორმაციით მიწისძვრამ სამწუხაროდ საქართველოს ორი მოქალაქის სიცოცხლე შეიწირა და ჩვენ ბუნებრივია თანავუგრძნობთ ოჯახის წევრებს, ყველა დაღუპული და დაზარალებული ადამიანის ოჯახის წევრებს და ერთადერთი რისკი გაკეთებათ ჩვენ შეგვიძლია ხა ბუნებრივია მთელი დღეების განმავლობაში სოციალურ ჩვენ ხდება ვიდეო და ფოტო მასალა ძალიან ძაფრი, ძალიან ემოციური და უსთან საკუთავ თავს კითხვას რა შეგვიძლია რომ გავაკეთოთ ამ ადამიანებისთვის და ერთადერთი რაც შეგვიძლია გავაკეთოთ ეს არის ჰუმანიტარული მცირედი დახმარება მაინც გავუწიოთ იმისთვის რომ ცოტათი მაინც ყოფა შეუმსუბუქოთ იმ ადამიანებს რომლებიც დაზარალდნენ და სწორედ აი ამ მიზნას ემსახურება ის საქველმოქმედო აქცია რომელიც დღეს ბათუმში ტარდება და ახლა ლინდა მესხიძე იმყოფება იქ და უფრო ცუდად გვეტყვის ინფორმაციას. მოგესალმებით ლინდა.
მოგესალმებით ანი გიორგი, მიესალმებით ჩვენს მაყურებლებს. მე ახლა ვარ ბათუმში ფარნავაზმეგის 46 ნომერში, იმ ადგილას, სადაც 11 თვის განმავლობაში უკრაინელების ფონს სხვადასხვა სახის დახმარება გროვდებოდა და იგზავნებოდა. ამჯერად ჩვენი დახმარება თურქეთს სჭირდება და ძალიან სწრაფად მოხდა, როგორც ვთქვი, შვიდში გაიხსნა უკვე ობიექტი, სადაც ჰუმანიტარულ დახმარებას იბარებენ ადამიანები. ახარისხებენ ამ წუთებში, აი დათოს ვთხოვ ახლა, რომ აჩვენოს ადამიანები, რომლებიც ახარისხებენ სხვადასხვა სახის ჰუმანიტარულ ნივთებს, ტანსაცმელი იქნება ეს, პლედები იქნება თუ წამლების საკვები, რაც ყველაზე ძალიან ახლა თურქეთის მოსახლეობას ჭირდება. რა თქმა უნდა, მე გეტყვით, რომ აქ არის ჩვენთან ერთად გენო თებიძე, რომელიც კოორდინატორია ამ ამბის და ის არაერთხელ ჩვენ გვერდებოდა უკრაინის თემატიკასთან დაკავშირებით. გენო, მოგესალმებით. გვითხარით, აბა, როდის გაიხსნა შტაბი, რა ჰუმანიტარული დახმარებები გროვდება და როდის იგზავნება პირველი ეტაპი? მოგესალმებით. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ღრმა მწუხარებას გამოვხატა თურქეთში დაპრიალებული ტრაგედიის გამო. გეტყვით, რომ 7 თებერვალს უკვე შტაბი ისედაც მუშაობდა და უკვე გადაერთო საქართველოში თურქეთის ელჩის მიერ გაკეთებული განცხადების შემდგომ აი ამ ასე ვთქვათ პროცესში და ჩვენთან, არამარტო ჩვენს თანაქალაქელებს, ასევე მოაქვთ ჩვენი ქვეყნის ასე ვთქვათ ერთ-ერთ კარგ მეგობრებს უკრაინელებს, ისეთ თავადარიან ძალიან რთულ მდგომარეობაში და დღეს მართლაც აი ფორმაგაცას ამონოა, როდესაც უყურებთ ადამიანებს, რომლებიც თავიანთ გაჭირვებას გვეტყვიან და ისინი გვერდით უდგანან უკვე ყველაზე მეტად, აი ახლა გაჭირვებაში მყოფ ადამიანებს, თურქებს გვერდით, ისეთ რომ 21000-ზე მეტი ადამიანი არის გარდაცვლილი და უკრაინელებთან ერთად აქტიურობენ ბელორუსები და ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე მთავარი რაც ახლა დღეს ვაკვირდებით, ეს არის, რომ დღეს ვიცით საკონსულოსთან გვაქვს ჩვენ პირდაპირი კონტაქტი, ჰქონდა ჩვენ ასე ვთქვათ სამზიმრის წიგნში ჩავდავტოვეთ ჩვენი ჩანაწერებს, რა თქმა უნდა, და დღეისთვის 10 თებერვლისთვის უკვე იგეგმება პირველი თვითის გაგტანა, გაგზავნა უკვე თურქეთის ტერიტორიაზე. ჩვენ უკვე მზადა გვაქვს ის ჩამონათვალი, რომელიც თურქულმა მხარემ გაავრცელა. ეს არის კონკრეტულად თბილის დაბნები, თბილი ტანისამუსი, ჰიგიენური საშუალებები, ბავშვთა კვება და ასე შემდეგ. და იმ ჩამონათვალის მიხედვით, რა თქმა უნდა, ყველაფერი უკვე დახარისხება მიმდინარეობს უყურებთ თქვენ და აი დახარისხებული მდგომარეობაში გადავიტანთ ბათუმის სტადიონთან. მოედანთან არის ასე ვთქვათ მათთვის გამოყოფილი ადგილი, სადაც უკვე ჩვენ დახარისხებულად მივიტანთ და იქიდან უკვე გადაიტანებენ უკვე თურქეთის ტერიტორიაზე. ჩვენი მხრიდან ეს სამუშაოები გრძელდება, მანამ სანამ ამის აუცილებლობა იქნება, რა თქმა უნდა. და რა თქმა უნდა, ის აქტივობა, რომელიც დღემდე სულ რაღაც 3 დღე არის და 3 დღის განმავლობაში უკვე ძალიან ბევრი დახმარება მოვიდა და დღის განმავლობაში არ წყდება ტელეფონები, ირეკავენ ჩვენ თანაქალაქელები და ასევე სხვა ქვეყნის წარმომადგენლები, უკრაინელები, ბელორუსები მათ შორის. და გვეუბნებიან, თუ სამდა მოვიტანოთ, თუ ისე გრძელდება ასე ვთქვათ დახმარების შეგროვება და დადებითი ასე ვთქვათ პასუხის შემთხვევაში ისინი, რა თქმა უნდა, უკვე მზად არიან, რომ ის დახმარება მოიტანონ, რომელიც რა თქმა უნდა ძალიან მალე უკვე პირველი ნაკადი დღეს გავა და მეორე ნაკადისთვის უკვე მზადდება. ბატონო გენო, აუცილებლად მინდა განვმარტოთ აქ და ვთქვათ, რომ რატომ არ ვეხმარებით, რატომ არ ვაგზავნით ჰუმანიტარულ დახმარებას სირიაში? ისინიც ახლა თურქეთი და სირია ერთი ბედის ქვეშ არიან, ასე რომ ვთქვათ, განვმარტოთ აუცილებლად ეს ნაწილი. ხო, ცოტა მაპატიეთ, ცოტა ნამდვილად აღეხმარებით არ არის ჩვენთვის ასე ვთქვათ მისაღები ფორმა. პირდაპირ ვიტყოდ, რომ ელემენტარულად მინდა საზოგადოება მიცოდეს, რომ ჩვენ სირიასთან არა გვაქვს დიპლომატიური კავშირი. იცით, რომ სირიის სახელმწიფო მასადის ხელისუფლებამ აღიარა ეგრეთ წოდებული აფხაზეთისა და
სამაჩაბლოს ტერიტორიები, როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფოები, ახლან გამომდინარე ჩვენთან გაწყვეტილი ჩვენ გაწყვეტილი გვაქვს ეს დიპლომატიური ურთიერთობა არ ხერხდება მათთან ასე თქვა სახელმწიფოებრივ დონეზე ესეი კონტაქტი. თუმცა ჩვენ მზადა ვართ და ჩვენი შტაბი მზად არის ეს პირის ასე თქვა დაზარალებული მოსახლეობის მომართვის შემთხვევაში, თუ იქნა ასეთი შემთხვევა, ჩვენ მზადა ვართ, რომ ჩვენ გავუწიოთ შესაბამისი დახმარება და ჩვენ არ ვაცალკეთ ადამიანებს, ჩვენ პირიქით მზადა ვართ, რომ ამ ადამიანების გაჭირებაში მყოფი ადამიანების გვერდში აღმოვხდეთ ყველანაირი პოლიტიკის და ყველანაირი ასეთი დამოკიდებულების გარეშე, რადგანაც დარწმუნებული ვართ, ასადის ხელისუფლების შეცვლის შემთხვევაში მოვა იქ პროგრესულად მოაზროვნე ადამიანები და ისინი მიიღებენ სხვა გადაწყვეტილებას. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. მე გეტყვით, რომ გარდა ფარნავაზის 46 ნომრისა, ჰუმანიტარული დახმარება გროვდება სხვადასხვა ლოკაციებზე, როგორც ვიცი, ეს არის ბათუმის მოედნის უკან გუდიაშვილის ქუჩაზე, ასევე არის რადიო აჭარის შენობაში. სხვა ინფორმაციას დეტალურად მისამართებს სხვა სივრცეების, სადაც იღებენ, სადაც შეგიძლიათ მიიტანოთ ჰუმანიტარული დახმარება, თურქეთის საკონსულოს გვერდზე და ასევე ჩვენი გადაცემის გვერდზე პოსტის სახით იქნება ეს ინფორმაცია განთავსებული. მე დროებით გემშვიდობებით. მადლობა ლინდა. როგორც უკვე მოისმინეთ ჩვენს დილის დაუბის Facebook გვერდზე, დიდი შეშენების უკაცრავად Facebook გვერდზე იქნება აბსოლუტურად მითითებული ყველა ეს მნიშვნელოვანი ინფორმაცია, ეს გამოგადგებათ ლავირებისთვის, თუ სად უნდა მიიტანოთ ჰუმანიტარული დახმარება. სეისმოლოგთან და არქიტექტორთან ერთად ჩვენ სტუმრებთან ერთად ვაგრძელებთ საუბარს. საინტერესოა, რამდენ სეისმომედეგია ზოგადად ჩვენი ქვეყანა და რამდენ მაგნიტუდაზე არის გაცვლილი შენობები. საქართველოში გეოლოგი აკადემიკოსი, მეცნიერებათა დოქტორი ტარიელ ტუსია და არქიტექტორი ბექა თოიძე არიან ჩვენი სტუმრები. მოგესალმებით. მოგესალმებით. ბატონ ტარიელ, თუ შეგიძლიათ განგვიმარტოთ აღმოსავლეთ ანატოლიის რღვევის ფენომენი. ეს ხშირად გვესმის ეს ფრაზა და ამბობენ, რომ ეს არის რღვევის ფენომენი, რამაც განაპირობა ეს უდიდესი სტიქია თურქეთსა და სირიაში. რას ნიშნავს აი ეს ფენომენი და რამდენად შეისმომენეგია ჩვენი ქვეყანა? როგორც მოგეხსენებათ, მოგესალმებით ჩვენ ტელემოყურებელს. როგორც მოგეხსენებათ, თურქეთის ეს რეგიონი არის სეისმურად ძალიან აქტიური რეგიონი, რადგან მათ არის სამი დიდი ბლოკი, რომელიც ერთმანეთის მიმართულებით არიან განსაზღვრული და ქმნიან საშიშროებას სეისმური თვალსაზრისით, იმიტომ რომ ხშირია შემთხვევები აი ამ რეგიონში, სადაც დღეს ესეთი კატასტროფა მოხდა და ასეთი ზარალი მიადგა რაიონს, თურქეთს. ეს არ არის პირველი შემთხვევა, მაგრამ ასეთი კატასტროფული და ასეთი დონის, რაც თითქმის 10 ბალს უდრიდა, არ ყოფილა და შეხედეთ რას მოხდა, უკვე თვალნათლივჩანა ყველაფერი. კიდან გამომდინარე, ეს რეგიონი დღეს და გუშინ კი არ არის ასე სეისმურად აქტიური, დიდი ხნის განმავლობაში არის მოყვება ამას და აქედან გამომდინარე უბრალოდ აი ენერგიის უცბად ამოცხევა მოხდა და ბატონ ტარიელ, თქვენ შესაძლებელი იყო ამ ხალხის ზარალის და ამდენი გასაცხელი ადამიანის ამ შედეგის თავიდან აცილება? მესმის, რომ სტიქიას წინასთან ვერ წინასთან მეწყალებს ვერ ერთი სეისმოლოგი, მაგრამ რადგან იცოდნენ, რომ ეს იყო სეისმურად აქტიური ადგილი, იგივე არ ვიცი, ევაკუირება უფრო ადრე რომ მომხდარიყო, წლებით ადრე ადამიანების, თქვენი აზრი მაინტერესებს. თქვენ საერთოდ იაპონია თქვენ ისიცო ყველაზე რთული ტექნოლოგიურად განვითარებული ამასთან განვითარებულიც არის და ხშირი მიწურებია იაპონიაში და წინასწარ ამის ჯერ არ არის მაგის მექანიზმი მოფიქრებული და შესავლი, რომ წინასწარ განსაზღვრონ და წინასწარ უბრალოდ არის, რომ ტექნოლოგიები აქვს იაპონიაში, ინდონეზიაში, რომ შენებლობა ძალიან დიდი მიწურები ხდება, ძალიან აქტიურია და შენობები ძალიან უნიშნელო ზიანდება. ხო, რაც შეეხება თურქეთს, თქვენ რომ კადრები ნახულობთ, იქ ხო დავაკვირდე აგერ კონსტრუქტორი საკარი და დამეთანხმება, რომ სულაც დაზის ზოგადგილეს ისეთი
კატანგას და უკაცო გამსიტყვი და ისეთი მთელი არმატურები ხო ჩა და ამ საკითხს დაუბრუნდებით აუცილებლად, რასაც ქვია მშენებლობა და თქვა ხო არ არის საჭირო სეისმურად აქტიურ რეგიონში სპეციალური მშენებლობა უსაფრთხოების გათვალისწინებით, მაგრამ მანამდე მე ვკითხოთ აი თქვენ წაღან რაც ახსენეთ პროგნოზთან დაკავშირებით. ისე რომ საზოგადოებაში არის ასეთი სხვადასხვაობა მიწისძვრის წინასწარ პროგნოზირებასთან მიმართებაში. ჩემთვის ამდენად ცნობილია, შეუძლებელია, თუმცა თქვენ გვგებით რა ჰოლანდელმა მეცნიერმა და ცნობილი მეცნიერია სოციალურ ქსელში წავა ამის შესახებ ინფორმაციას. რამოდენმე თქვით ადრე ტვიტი გამოაქვეყნა, სადაც მონიშნა ის ტერიტორია, სადაც მოხდებოდა მიწისძვრა. ამერიკის კატასტროფების სააგენტომ, ასევე ზემო ევროპულმა ორგანიზაციამ ეს უარყო თითქმის შეუძლებლად მიიჩნია მიწისძვრის პროგნოზირება. თუმცა თქვენ საუბარში ახსენეთ თავმოყრილი ბლოკები, კანები ეგრეთ წოდებული. დიახ, რომელიც ამ ტერიტორიაზეა თავმოყრილი. ამბობთ ამ ბლოკების მონიტორინგი მიდის, ხო, უწყვეტ რეჟიმში სავარაუდოდ. თქვენ როგორც პროფესიონალი უნდა გითხოთ, რამდენად შესაძლებელია მომავალში თუნდაც ამ მეცნიერის გათვალისწინებით იმის პროგნოზირება, რომელიღაც აქტიურ ზონაში შესაძლოა, სეისმურად აქტიურ ზონაში მოხდეს მიწისძვრა და მანამდე მოხდეს ევაკუირება მოსახლეობის. ახლა მოგახსენებს კიდე იაპონიაზე ტექნოლოგიურად განვითარებული ქვეყანა მე პირადად არ ხო არ მიმაჩნია მითუმეტეს როცა მასთან ასეთი აქტიური სეისმური ზონა და ტიპის დღე არ გავან რაღაც არ გავა რომ უნიშნელო მიწისძვრა არ მოხდეს ან რაღაც მაგრამ აი მაგ თუ ჭირს წინასა რაღაც შეიძლება 10 წუთი 15 წუთი დადრე რაღაც პროგნოზირება მოხდეს მაგრამ აი ის რომ ერთი კვირით ადრე ევაკუირება მოესწროს ხო ესეთ ერთად თქვენთან გადმოვალ კითხვით რამდენად ხდება აი სეისმური კუთხით ორგანიზება, როდესაც პროექტზე იწყებთ მუშაობას და ზოგადად მიიღებს ამ კუთხით პასუხისმგებლობას. მშენებელი, არქიტექტორი თუ შემდგომ ზედამხედველობის სამსახური. აი პროექტის დაწერიდან და დახაზიდან განხორციელებამდე პროცესი რომ მოგვიყვეთ და სათხდება ამ სეისმური ზომების მიღება იმისთვის რომ იყოს სეისმო მედეგი შენობა. Yeah, ესე იგი, დაპროექტების ეტაპი შედგება უბრალოდ დაპროექტების პროცესი შედგება რამდენიმე ეტაპისგან. პირველი რიგში ჩვენ არქიტექტორები ვიწყებთ იმ ინფორმაციის შეგროვებას, რაც შეეხება გარემოს, რელიეფს, გრუნტებს, პირველი რიგში კეთება გეოლოგიური მოკვლევა. ამის საფუძველზე ვიღებთ ჩვენ ესკიზურ მონახაზს არქიტექტურულ ნაწილში, რომელიც შემდეგ მუშავდება ინჟინერ-კონსტრუქტორთან. შესაბამისად, ინჟინერ-კონსტრუქტორის პრეროგატივა გახლავთ შენობის მდგრადობის გაანგარიშება. და რა თქმა უნდა, ეს გულისხმობს რამდენ მაგნიტუდაზე იქნება გათვლილი შენობის მდგრადობას. ნუ საქართველოს მოგეხსენებათ, მოქმედებს ტექნიკური რეგლამენტი, სეისმედეგი მშენებლობების, რის მიხედვითაც ხდება დაანგარიშება თუ რომელ ქალაქში რა მაგნიტუდაზე უნდა გაითვალოს შენობის მდგრადობა. ბათუმის შემთხვევაში რამდენი მაგნიტუდა? ბათუმის შემთხვევაში მიღებული ცნობილი ფაქტია, რომ არის 7 მაგნიტუდა, თუმცა ქობულეთის მაგალითის შემთხვევაში გვაქვს 8. ანდერტი რამდენია ზეთა როგვიცა? ეს ყველა ლოკაციაზე ინდივიდუალურად არის დადგენილი, ამის სპეციალური რუკა არსებობს, სადაც განსაზღვრულია საქართველოს მასშტაბით, რომელ რაიონში, რეგიონში და სეისმური მდგომარეობაა და ამის საფრთხეებიდან გამომდინარე. ბატონ ტარიელს მინდა ვკითხო. ჩვენ თვითნობილია, რომ კავკასია ზოგადად ძალიან აქტიური ზონაა სეისმოლოგიური თვალსაზრისით, განსაკუთრებით საქართველოს. საინტერესოა, რამდენად მდგრადია გარემო დღეს იგივე მშენებლობის კუთხით. რამდენად მიდის მონიტორინგი ამ სეისმურად აქტიური ზონების გეოლოგიურად როგორ შეაფასებს სიტუაციას? მე ასევე მაინტერესებს ყველაზე აქტუალური კითხვა უნდა დავსვა, აი ჩემი უბრალოდ თავის გამსვენია, რომ ეგრეთ წოდებული
ელექტროსადგური, რომელიც გამოიმუშავებს ელექტროენერგიას, სამხრეთ სამხრეთ ატომური ელექტროსადგური სეისმურად აქტიურ ზონაში განთავსდა. ეს რამდენად საფრთხეს შეუქმნის იგივე ჩვენს ქვეყანას, თუ გააქტიურდება სეისმოლოგიური პროცესები საქართველოში? ეს მოგეხსენებათ, ჩვენი რეგიონი ახალგაზრდათა სისტემაა და ახალგაზრდათა სისტემას ყოველთვის სეისმურად აქტიური ზონები ახლოს. ჩვენთვის განსაკუთრებით ჯავახეთი არის აქტიური ზონა, რაჭა არის აქტიური ზონა, სადაც ხშირი მეწყვილებით სეისმური პროცესები ვითარდება, რაც შემდგომ ააქტიურებს არა მარტო თქვა ჩერნობილი ხდება მეწყვილი პროცესების გააქტიურება. ხო ჩვენ დაზღვეული ვართ, ჯერჯერობით არ ყოფილა შემთხვევა, რომ ზღვაზე თქვა ცუნამი წარმოშობილი იყო, მაგრამ არ არის ახლა ამ ხელა მიწისძვრის შედეგად კი იყო, თუ დააკვირდებოდით ყელვების იყო ტალღების ამ პერიოდში ჩვენთან. ამ პერიოდში ზუსტად გუშინ ხო ამ რა თქმა უნდა მათ სულ ყველა სეისმურმა ცენტრმა მსოფლიოში დააფიქსირა. წარმოიდგინეთ, სხვათაშორის გამიკვირდა და ჩავიარე სანაპიროზე, ტალღები იყო, თუმცა არანაირი ხო არ ხარი ყოფილა და არც ისეთია. ხო ჩვენთან არის ძირითადად ხარი შემდგომ და ძირითადად ამან გამოიწვია ჩემი აზრია. ხო მე დავიჩემებ მაგას, მაგრამ იმ პერიოდში ზუსტად ჩვიჩი ვაში თუ დააკვირდებოდი, ზღვა ძალიან აქტიური იყო და ტალღების იმის მიუხედავად, რომ არაფერი აშტორმული ამინდი ყოფილა გამოცხადებული და ასე არაფერი. ამიტომ ეს დემოქმედებას თქვენ წარმოიდგინეთ, ახლა 1998 წელს სპიტაკის მიწისძვრა, ხო თქვენ მაშინ ალბათ ახალგაზრდა პატარები იქნებოდით, მოხდა სპიტაკის მიწისძვრა, რომელმაც მთელი ქალაქი იმსხვერპლა და ჩასწა. აქედან გამოწვეულმა შედეგებმა ჩვენთან რეალურად გახსოვთ ხალხის მეწყერი, ისე ამას ის მოხდა დეკემბრის თვეში სპიტაკის მიწისძვრა, შემდეგ დითოვლიანობა იყო ზემოთ, ამ ნაპრალ გააჩინა და ნაპრალები იყო გაჩენილი, მოსოს ნაპრალმა თოლმა და წვიმა დაემატა ზედა, ამ ხელა მეწყერი და თვითონ მეწყერმა რამდენი ადამიანი იმსხვერპლა ხალხაში. ეს გადაგმულია. ანუ უნდა ველოდოთ მსგავს პროცესს საქართველოში. თვითონ უნდა რა პრევენციის დაზონები არსებობს ასე დროს მაგალითად. მისთა მეტყოლოსში მის ხოვრობს პროგრამები, რა თქმა უნდა, თულად უნდა იყოს თუ ნაპრალი მოიმატა რაღაც თქვა გრუნტის წყლის ფერი შეიცვალა რაღაც, ესე იგი მოხდა გეოლოგიური სიტუაციის შეცვლა, რამაც დაარღვია ის ინფრასტრუქტურა, რა თქვა მიწისქვემოს და გამოიწვია ამ წყლების ან დაბინძურება ან გააქტიურება, ესე იგი ფილტრაცია დაირღვა. მესმის, მოდით ატომურ ელექტროსადგურს შევეხოთ. თქვენ ახსენეთ, რომ კავკასია ახალგაზრდა დათა სისტემაა, ეს ჩვენი რეგიონი, რამდენად მიზანშეწონილი იყო ასეთ გარემოში ატომური ელექტროსადგურის, ბირთვული ელექტროსადგურის ჩვენებული. საინტერესო თქვენი როგორც პროფესიონალის მოსაზრება. მაგაზე უფრო უფრო უკეთეს ინგურგესი მოგეხსენებათ. ერთ-ერთი უთულესი ობიექტია ჩვენ საქართველოს სინამდვილეში, ყველაზე თითქმის ევროპაში ყველაზე დიდი კაშხალი, მაღალი კაშხალია და წარმოიდგინეთ, ეს კომუნისტების დროს მოხდა მისი მშენებლობა და 25 კაცი თუ 21 კაცია კომისიაში და ერთმა წერმა არ მოაწერა ინგურგესის მიღებაზე ხელი. ეს იყო გეოლოგი, რომელიც სეისმურად აქტიურ ზონაშია ინგურგესი თვითონ. დიახ. არ მოაწერა ხელი და მაშინ პოსტიგინი იყო და თქვა, ნუ ადინ ჩლოვეკ ეს. მიუხედავთ იმისა, რომ ეს არ არის ატომური ობიექტი. რა თქმა უნდა, მაგრამ ატომურზე ვარ ესეა, მეთმა დაიფარო. ხო, იმდენი რაოდენობის წყალია ეგ დაგროვილი. მოხდა ნაპრალს გააჩენს რაღაცა და იქ
თუ გამოიზონა მაგ რადიაციულ ბუნებრივად დიდი საფრთხის შემცველია. ისეთ რთულია ეს საერთო სურათის შეფასება კვლევის გარეშე. ეხლა მოგეხსენებათ ბათუმში ამოქმედა ავარიული შენობების პროგრამა, რომელიც ძალიან კარგი წინ გადავმინაბიჯია ამ კუთხით, როგორც მინიმუმ გვექნება ის ნუსხა იმ ავარიული შენობების, რომელიც გასათვალისწინებელია, მისახედია ზოგი დაჩქარებული წესით, ზოგი შეიძლება პირველ რიგში მე როგორც მაქვს ინფორმაცია, მუნიციპალიტეტმა თვითონ შეადგინა პირველადი ნუსხა შენობების, რომელიც მოიაზრება როგორც ავარიული შენობები და რომელიც შესაძლოა მიწისძვრის დროს დაინგრეს. კონკრეტულად მიწისძვრა არ იგულისხმება აქ, მაგრამ ავარიული შენობის სტატუსი შეიძლება მიენიჭოს ბევრი ნიუანსის გამო. ეგა ჩვენ ახლა გვესმოდა ხშირად ბუნებრივი მიწისძვრის შემდგომ ამ ფრაზები ადამიანებისგან, რომ აი სანამდე მიიყვანა კაცობრიობა, აი ამ ცათამჯენების მშენებლობამ. შემდგომ კი მეორე აზრი გაჩნდა, რომ თანამედროვე ნაგები ცათამჯენი მეტად დაზღვეულია სეისმურად, ვიდრე ძველი შენობები. თქვენი აზრი ამ კუთხით საინტერესოა. დეზინფორმაციის ხელი რომ არ იყოს მაყურებელი, თანამედროვე მაღალი შენობები არის მეტად საფრთხის შემცველი მათი სიმაღლის გამო. არა, მგონია პრინციპში ჩვენ რაც სურათი ვნახეთ ის ცუდი მაგალითი რაც თურქეთში მოხდა, თუ დააკვირდებით, იქ ძალიან ცოტა იყო მაღლივი შენობა, ძირითადად არის 4-5 7 სართული. ანუ ამისგან ჩვენ დაზღვეულები არა ვართ შენობის გაბარიტების სიმაღლეს გულისხმობ, არ არის ძირითადი განსაზღვრები რამდენად ისეთ მედეგი ან არა მდგრადი არის საფრთხის შემცველია ეს შენობა. ყველა თემი სოფიოს ბატარეებმა ახსენა ამ ზონაში, სტიქიის ზონაში ნახეთ კადრები, სადაც ძალიან სუსტი აგურებით იყო ნაშენები და კიდევ სიმკარები ახსენეთ, ხო? თუ ახლა ბეტონი, ანუ კინდაბეტონის კონსტრუქცია არის, თქვა ეს წინდა უხედავობა, თქვა ასეთ ზონაში ესეთი კონსტრუქციის შენებობა აწარმოებს. ასეთ კადრებიდან ამის შეფასება ძალიან რთულია, მაგრამ პირადად რაც მინახავს პრაქტიკაში თურქეთში, ყოველთვის გამოვხატავთ ხოლმე ის და ჩემი კოლეგების ბრიკვის იმდენად განსხვავებული მიდგომა ქონდათ მშენებლობის მიმართ, იგივე ძირითადი რკინაბეტონის პროფესიონალური, ხო, როგორც ის თუ პირიქით? არა, პირიქით. აქტივი, უფრო გამართლებულია. ჩვენ შემთხვევაში მინდა ასე დავამშვიდო ხალხი, რომ ამისაგან დაზღვეულები არავინ არ ვართ, ამის გარანტიას ვერავინ და ერთ-ერთ პროფესიონალი ვიძლევა, რომ მიწისძვრა არ მოხდება, მაგრამ დავამშვიდო იმ კუთხით, რომ ჩვენ რაც გვაქვს დათვლა, ესე იგი რაც ვეღარ ახსენეთ მაგნიტუდების მიხედვით, ზუსტად ამ ნორმებით ანგარიშდება შენობის კონსტრუქცია, შესაბამისად ეწყობა მერე რეალიზება ხდება და ნუ ეს არის ის მაქსიმუმი, რაც ჩვენ შეგვიძლია ამ დარგის თემები მოტანილი ასე ვიდე ფოტო მასალა. თუ შეგიძლიათ თუ გითხრათ რა ხდება ამ ფოტოებზე და რითი ჩვენება გვსურთ. მეზობელი შეხედათ აგერ ამ ყველა კორპუსი დაუშვლელი, აგერ თლიანად ნანგრევებად არის ფოტო, რომელიც გავრცელდა, ხედავთ აბსოლუტურად ნანგრევებად ქცეულ ერთშენობას, გვერდით მდგომ საკმაოდ მყარად მდგარ მეორე შენობას. ანუ ამ შემთხვევაში ალგებს აქვს მნიშვნელობა, ალბათ ალგებს შენებლობის ხარისხსაც. ახლა შეიძლება ეს ადრეა შენებული შენობაა და შეიძლება ახალნაგებია და უკვე იმ კონსტრუქციული ნაწილი აღათულა გათვალისწინებულია თანამედროვე აი იმ მიწისძვრის აქტიურ სეისმურად აქტიურ ზონაზე, შეიძლება ეს გაძლიერება ადრეაშენებულია, თორე ხლა გვერდიგვერდგანან რა ფაქტია, გეგო ეს შენობა ხო ეს შენობა დაცული იყო და დანგრეული იყო, ეს მთლიანად დაცულია, აი კიდევ
ანუ ეს მარტივი პასუხი არა, ერთი შენობარი უკეთესად ნაგები. ჩემი არის, ეს ჩემი არ ვიცი ახლა ბე აი კიდე ახლა მე ბოდიშ შევაწყვეტინე, ჩვენთან ახლა არის ფინბალიანი სისტემა ბათუმში. მაგრამ არის შემთხვევა, როცა 15-ზე მეტია საინჟინრო გეოლოგიური ფენა, თუ 15-ზე მეტია და გაწყლიანებულია ის, მაშინ გადადის ზვაბალში რა. ეს ისეთი შემთხვევებია, რომ თვითონ უკვე საინჟინრო გეოლოგიური ელემენტები გააჩნია. როგორა და გაწყლიანების შემთხვევაში და სისტის შემთხვევაში თუ 15-ზე მეტია, მალე გადადის ვაბალიანში, ამიტომ ბათუმი არ შეიძლება ვთქვათ, რომ მარტო შვიდბალიანია. შეიძლება არის ადგილები, სადაც ვაბალიც უნდა იგულისხმონ და ან შენებობას მაგით. შეიძლება რომ გავაკეთოთ, მეგობრებო, ჩვენ საუბრიდან მე დავასვენი, რომ სტატისტიკა ბატონიტარიელის მაგალითი იაპონიის შესახებ მისი ძრა ჩვენი ცხოვრების გარდაუვალი ნაწილია. შესაძლოა არ მოხდეს ჩვენ ცხოვრებაში, მაგრამ შესაძლოა მოხდეს. მაგრამ გამოსავალი არის ტექნოლოგიების განვითარებაში, იმიტომ რომ იაპონია არის ქვეყანა, სადაც ყოველდღურად ხდება მიწისძვრები, მაგრამ იქ ადამიანები ისეთ დონეზე განავითარეს ჩვენებობა ტექნოლოგიები, რომ მათ არ ეშინიათ მიწისძვრის და ამისგან გამოწვეული კატასტროფული შედეგების. ძალიან დიდი მადლობა, რომ მიყავით ჩვენთან ერთად. ერთი რამ ფაქტია, არავინ არ დაწყვეული და თუ კი ვერ დაგვიფაროს, მაგრამ მოხდება მსგავსი შემთხვევა ჩვენთანაც. უნდა ვიცოდეთ, შემდგომ რა ხდება, რა დახმარებას აღმოუჩენენ დაზარალებულ ადამიანებს. სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ ჩვენს შემდგომ სტუმართან, რომელიც გვერდება დედაქალაქიდან წითელი ჯვრის კატასტროფების მართვის დეპარტამენტის ხელმძღვანელი კახა მამულაძე. მოგესალმებით, ბატონო კახა. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა თქვენ, რომ ჩვენთან ერთად ხართ. გითხარით, რა ღონისძიებებს და რა ინიციატივებს გაატარებს წითელი ჯვარი იმისთვის, რომ სირიასა და თურქეთს დაეხმაროს? პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მე გამოვხატავ იმ სოლიდარობას, რაც ხდება ახლა ჩვენს მეზობელ ქვეყანაში, თურქეთში, ასევე სირიაში. რაც შეეხება საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოების საქმიანობებს, ღონისძიებებს ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ჩვენ მუდმივად თანამშრომლობთ თურქეთის წითელ ნახევარმთვარესთან, სირიის წითელ ნახევარმთვარესთან და ვღებულობთ განახლებულ რეჟიმში ინფორმაციას, თუ რა ხდება ადგილზე, რა სიტუაციაა, რა საჭიროებებია ადგილზე დაზარალებული მოსახლეობის დასახმარებლად. შესაბამისად, საქართველოს წითელმა ჯვარმა პირველივე დღეს, რა თქმა უნდა, ამ ეროვნულ საზოგადოებებთან კომუნიკაციის შემდეგ გავხსენით საბანკო ანგარიში იმისათვის, რომ მოსახლეობამ, ვისაც აქვს სურვილი, გადარიცხოს კონკრეტული თანხა. ამის გაკეთება შეუძლია ჩვენი ვებგვერდის საშუალებით, ასევე სოციალურ ქსელებში საქართველოს წითელი ჯვრის გვერდის მეშვეობით. და შემდეგ ეს კონკრეტული თანხა პირდაპირ გადაერიცხოს თურქეთის წითელ ნახევარმთვარესა და სირიის წითელ ნახევარმთვარეს. რაც შეეხება მოგესალმებით, რომ არის ზამთრის პირობები, იმ კონკრეტულ ლოკაციებში არის ძალიან დაბალი ტემპერატურა და შესაბამისად მოსახლეობას ჭირდება თბილი ნივთები, თბილი პირველად მოხმარი საგნების დახმარება და მხარდაჭერა. როგორია აქტიურობა ადამიანების? რა მე მოგახსენებთ იმას, რაც ჩვენ გვაქვს კონკრეტული ინფორმაცია თვითონ ადგილობრივი ეროვნული საზოგადოებებიდან, იმიტომ რომ თურქეთის წითელ ნახევარმთვარე რამოდენიმე ათასი მოხალისე არის უკვე ჩართული, მოხალისე გულისხმობს წითელი ჯვრის წითელი ნახევარმთვარის ამ შემთხვევაში მოხალისეებს და ეს ადამიანები ყოველდღიურად ცდილობენ ცხელი საკვების სახით საველე სამზარეულოდან დაეხმარონ ამ ადამიანებს. ასევე ცდილობენ კარვებით მოამარაგონ თბილი ანსაცმლით და ასე შემდეგ. ბატონო კახა, აი კონკრეტულად რო ჩამოვთვალოთ, თუ შეიძლება, დღეს ძალიან ბევრი ადამიანი მეკითხებოდა, რომ რისი მიტანა შეიძლება პირველ რიგში. აი დეტალურად რო ჩამოვთვალოთ, რა შეიძლება მიიტანოს ადგილობრივმა მოსახლეობამ თურქული მოსახლეობის დასახმარებლად? მინდა ძალიან ცალსახად განოცხადო და ხაზი დაუსვა იმას, რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში არა ის, რა დახმარების მიტანა შეგვიძლია ჩვენ კონკრეტულ ადამიანებს, არამედ აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რა საჭიროება არის ადგილზე. აი ეს უნდა გავითვალისწინოთ, იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ, როდესაც ვაკეთებთ ნებისმიერი ნივთის
მიტანას. ამას სჭირდება დამატებით ლოჯისტიკური საკითხების გადაწყვეტა, ამას სჭირდება დამატებითი. Სწორედ ამიტომ მიკითხეთ, რა საჭიროების ნივთების მიტანაა პირველ რიგში საჭირო, რათა არ შეცდეს თქვათ ჩვენი მოსახლეობა და ისეთი ნივთი არ გავატანოთ თქვათ მეზობელ თურქეთში, რაც რეალურად საჭირო არ იქნება და უბრალოდ მისი ტრანსპორტირება დამატებით თქვათ ხარჯებს მოიცავს. დიახ, მაგას გულისხმობთ ზუსტად. ამიტომ ზუსტად მაგიტო პირველ დღეს იმიტომ გავხსენე ჩვენ ანგარიში, რომ ძალიან მოხერხებული იყო თანხის გადარიცხვა და შემდეგ ადგილზე იქ თურქეთში გულისხმობ მოხდებოდა შეწყვეტა დახმარების გაწევა იქ დაგარალულ მოსახლეობაზე. როგორც მოგეხსენებათ, შეიძლება ეხა ახალს არაფერს ვიტყვი, მაგრამ ძირითადი საჭიროება არის ამინდის პირობებთან უნდა მოხდეს ამათი, ესე ვთქვათ, აი ეს გადაკეთება. ფუჭებადი პროდუქტები გან თავის შეიკავოს ადამიანამ სურვილმა, რომელიც მიიტანს პროდუქტს. ამ ეტაპზე საქართველოს თითელი ჯვარი სურსათის შეგროვებას კონკრეტულად დღემდე არ ახორციელებს, თუმცა ჩვენ ველოდებით, როგორც გითხარით, ველოდებით ყოველდღიურ რეჟიმში, ყოველ საათში ვიღებულობთ განახლებული ინფორმაცია ჩვენი კოლეგებისგან თურქეთიდან და სირიისგან. იმ ზუსტად მაგის გამო ჩვენ არ ვართ დარწმუნებული, რამდენად ვადიანი იქნება ეს პროდუქტები, ეს ყველაფერი უნდა შემოწმდეს, გადამოწმდეს, რაც ასევე დამატებით ადამიანურ რესურსს, ფინანსურ რესურსს მოითხოვს. შესაბამისად დღეისათვის ჩვენ სურსათი კონკრეტული არ გვაქვს, მაგრამ გვაქვს სხვა დამატებით ნებისმიერი სახის დახმარების გაწევა. უღმესი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა შეხსენ ჩვენს მაყურებელს, ჩვენ თბილისიდან გვერთვებოდა წითელი ჯვრის კატასტროფების მართვის დეპარტამენტის ხელმძღვანელი კახა მამულაც. მადლობა, რომ იყავით. მადლობა, ანუ შემიძლია ვთქვა, რომ საქართველოს აქტიურად მონაწილეობს და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ თითოეულმა მოქალაქემ ბუთან მიიტანა მეზობელი ქვეყნის ეს უმძიმესი ტრაგედია და ყოველს რაღაცა მიაქვს და ცდილობს დახმარებას. კი ბატონო, მნიშვნელოვანია ჩვენ მსგავსი სტიქები ძალიან ბევრ ამას გვასწავლეს და ერთ-ერთი რაც უნდა ვიცოდეთ ყველამ არის ის, თუ როგორ აღმოვუჩინოთ ადამიანს პირველადი დახმარება, როდესაც ეს მას ჭირდება და ამას ცოდნა ჭირდება, არის გარკვეული მანევრები, მიდგომები, თუ როგორ უნდა ვიცოდეთ ეს და სწორედ ამას ეძღვნება ლინდა მესხიდის მიერ მომზადებული სიუჟეტი, ქალბატონ რუსეთიდან ვადიჩკორია გაგვეცნობს ინსტრუქტაჟ, რასაც უნდა ფლობდეთ. Вот именно რომ ჩვენ ვისაუბროთ ისეთ სიტუაციებზე, როდესაც ადამიანს ჭირდება პირველადი სამედიცინო დახმარება, ანუ დახმარება მანამ სანამ მოვა სასწრაფო დახმარების მანქანა. ეხლა წარმოვიდგინოთ სიტუაცია, რომ ადამიანი თუდად გახდა პირდაპირ ქუჩაში. რა მოქმედებები უნდა შევასრულოთ ამ დროს? პირველ რიგში 10 წამი არ უნდა დაგვენანოს იმისათვის, რომ შევაფასოთ სიტუაცია, რათა შევაფასოთ რისკი ჩვენი საკუთარი თავისათვის. თუ ჩვენ დავუშვათ ხედავთ, რომ ჩვენთვის სიტუაცია არის უსაფრთხო, ამ შემთხვევაში მიდივართ დაშავებულთან და პირველ რიგში ვამოწმეთ მის ცნობიერებას, არის თუ არა დაშავებული ცნობიერი. ამისათვის ხდება შეხება მხრებზე, მხრები იქნება ყველაზე უსაფრთხო ზონას ადამიანის ხეულში და ხმამაღალი შეზახილით ველოდებით რეაქციას დაშავებულისგან, არის თუ არა, აქვს თუ არა რეაქცია შეხებაზე, შეზახილზე. მიუხედავად იმისა, ცნობიერია პაციენტი თუ არ არის ცნობიერი, რისი გაკეთება არ შეიძლება. არ ეცადოთ, რომ წამოაყენოთ დაშავებული ფეხზე, არ ეცადოთ, რომ დაშავებული დააჯინოთ, არ ეცადოთ, რომ დაალევინოთ წყალი ან სხვა რაღაც თითე, მიაწოდოთ საკვები. არავითარ შემთხვევაში ცნობიერების შემოწმების დროს არ შეიძლება ლოყებში ლოყებზე მილაწუნება, არ შეიძლება წყლის შეხმა სახეში. თუ ადამიანს არ გააჩნია ცნობიერება, რა თქმა უნდა მოვათავსოთ მისთვის კომფორტულ პოზიციაში, ანუ მყარ სწორ ზედაპირზე. შემდეგ აუცილებლად გაუსწოროთ თავი, შუბლი გადაუხაროთ ცოტა უკან, ნიკაპი წამოუწიოთ ზემოთ. ამ დროს ხდება
სასულეს გასწორება და მეტი ჰაერი შედის ფილტრებში და ვინაიდან ავისილოთ თავიდან რომ დავშვათ ადამიანს გულისრევა დაეწყოს ღებინება ან ქაფის გამოყოფა პირის ღრუდან აუცილებლად თავს გადაუხრით გვერდზე რომ ეს მასა გადავიდეს გვერდზე და არანაირად არ დაუზიანოს ზედა სასუნთქი გზები თუ დავშვათ პაციენტს არ აქვს რეაგირება შეხებაზე და შეძახილზე ამოწმებ სუნთქვის უნარს. სუნთქვის უნარი ძირითადად მოწმდება გულკერდის მოძრაობით, ანუ მხოლოდ დაკვირვებით და მეორე მეთოდი, რომელიც არის უფრო მიღებული დახურულ სივრცეში, სადაც არის ოთახის ტემპერატურა, ყვრიმალის ნიტარით, ცხვირის პირის ღრუსთან ჩვენ შეგვიძლია ვიცნოთ თბილი ჰაერის მოძრაობა. თუ კი დავუშვათ, ჩვენ დავადგინეთ, რომ პაციენტის სუნთქავს აქვს კი ძალიან ზედაპირული, მაგრამ სუნთქვა გააჩნია, ეს ასევე იმას ნიშნავს, რომ გულის მუშაობს. ამ შემთხვევაში ჩვენ გვჭირდება უბრალოდ ამ მდგომარეობიდან გამოყვანა დაშავებული. ერთადერთი მეთოდი, რომელიც არის რეკომენდირებული, ეს არის ქვედა კიდურების წამოწევა მიახლოებით 45 გრადუსზე, რათა ვიცით, რომ ქვედა კიდურების სიზმრავეში ჩვენი მთელი სხეული 60% სისხლი არის, ხო? ამიტომ სისხლის ნაკადს ცოტა წავეხმარებით, რომ წავიდეს სისხლი თავის ტვინისაკენ. ვინაიდან ძირითადი მიზანი უგონო მდგომარეობის არის ჟანგბადის დეფიციტი, უკმარისობა თავის ტვინისათვის, ამიტომ ხდება ცნობიერების დაკარგვა. თუ დავადგინეთ, რომ ცნობიერება არ აქვს დაშავებულს და სუნთქვის უნარიც არ გააჩნია დაშავებულს, ამ შემთხვევაში სასწრაფოს მოსვლამდე დაშავებული საჭიროებს რეანიმაციის ჩატარებას, სწორედ გულფილთა რეანიმაცია, რომელიც შეიცავს ძირითადად ორ მანიპულაციას. ეს არის გულმკერდის ღრუს კომპრესია და ხელოვნური სუნთქვა. როგორ ხდება კომპრესია? ესე იგი, ჩვენ ვირჩევთ მედიალურ ზოლს, ანუ ჭიპის ზოლს, და შემდეგ უნდა მოუძებნოთ მახვილისებრი მორჩი, არ დავაზიანოთ ასევე მახვილისებრი მორჩი, ამისათვის აქ მოვათავსებ შემოთქვით და იმის ზემოთ დავადებ ჩვენ ხელებს, ხო? თითები ფაქტიურად არის თავისუფლად მე ვმუშაობ მხოლოდ ხელის გულებით. ჩემი პოზიცია უნდა იყოს ისეთი, რომ კომფორტულად მეც ვიგრძნო თავი და აი ცოტა გვერდით რომ დავდგე, ძალიან მალე დავიღლები. გასათვალისწინებელია ის, რომ რეანიმაციის ჩატარება არ არის მარტივი, საკმაოდ რთულია, დიდი ძალა იხარჯება და ვაკეთებ 30 დაწოლას. 30 დაწოლა უნდა მოხდეს ისე, რომ გულმკერდის ძვალი არანაკლებ 5 სანტიმეტრით შევიდეს გულმკერდის ღრუში. ხდება 30 დაწოლა 20 წამის განმავლობაში. ფაქტიურად შემიძლია დავთვალო და დათვლა არის აუცილებლად ხმამაღლა და მოხდეს, რათა აი სასწრაფო რომ მოვა, იმათაც ერთმოდეს მე რა სტადიაზე ვარ რეანიმაციის ჩატარებაზე. ამიტომ რეკომენდირებულია ესეთი დათვლა: 1000, 2000, 3000, რომ პაუზა გაკეთდეს ისეთი, რომ 30 დაწოლა მოახდინო 20 წამში. როგორც კი 30 დაწოლა გავაკეთე კომპრესია, შემდეგ გავუსწორებ დაშავებულს თავს, ესე იგი დავადე ეს ფილტრი, მარჯვენა ხელით ვაფიქსირებ შუბლს, შუბლი უნდა იყოს გადაწეული უკან, შემდეგ ნესტოები გადავაჭირე და ვაკეთებ ორ ჩაბეროს, პაუზა კომპრესიის შორისა და ჩასუნთქვის შორის 1 წამია, ჩასუნთქვის შორის პაუზა 1 წამია. როგორც კი დავამთავრებ ორ ჩაბეროს, ისევ ვუბრუნდები კომპრესიას და კიდევ 30 კომპრესიას ვაკეთებ. ეხლა ოჯახის პირობებში, ქუჩაში თუ მოხდა უბედური შემთხვევა, ამას ვაკეთებ მანამ, სანამ არ მოვა სასწრაფო და ამითი მოვახდენ დახმარებას, პირველად დახმარებას პაციენტის. მადლობა რუსუდან ვაგაჭკორიას ასეთი შესანიშნავი ტრენინგისთვის პირდაპირ ეთერში.
დღეისაც უცულეს იყო კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ შეგიძლიათ პირველადი დახმარების საშუალებები, ამანათი, ჰუმანიტარული დახმარების საშუალებები მიიტანოთ ფარნავაზ მეფის 46 ნომერში. და როგორც უკვე გვითხრეს, მნიშვნელოვანია, რომ ეს იყოს 60 თბილი, გამომდინარე იქიდან, რომ კლიმატური პირობები არის გაუსადგლესად ცივი და ასევე თუ კარავით მოგებოვებათ, ესეც არჩეულებრივი იქნება და ძალიან სასარგებლო დაზარალებულებს. მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. დიდი შესაძლებლობა გემჩნდება თქვა. ნახვამდის.